საკითხი, რომლის მოგვარება სალომე ზურაბიშვილს ერთი ხელმოწერე შეუძლია და ვერ ბედავს. ნიკა გვარამიას პატიმრობა ერთ-ერთი მთავარი თემა იყო დღეს საერთაშორისო მედია ფორუმზე. საქართველოში ჟურნალისტების სამუშაო გარემო დღითიდღე უარესდება. დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ ხელისუფლების დევნა ძლიერდება. მედია ევროკომისიის 12 პუნქტს შორის ერთ-ერთ საკვანძო ადგილს იკავებს. Nica, ერთი წელია უკვე ყველამ იცით რომ უკანონო პატიმრობაშია. ერთი წელია ის არის რუსული რეჟიმის ტყვე. Sopol Iluashulma, mtavari arhis dapatimrebuli direktoris satkmeli jurnalistev saertashoriso media forumze gadasa. Gvaramias soli ghonisiebaze specialuri stumris statusit iqo miqveuli. Soret Nika Gvaramias politikurat motivirebuli patimroba iqo diskusiis ert-erti mtavari tema. Dartsmunebuli var misi gzavneli aris mkholod erti rom qvelam visats kheli miuchdeba, rogorts miuchdeba daekhmaros am televizias sitsotskhlis shenarchunebashi. Discuțiile monatile media specialiste madres cheli suplebaski de vertical moțodes. Ședcuitos criticul imediat este vna. Ca atavi suplos Nica Gvaramia. Și aceros politicurat motivire buli sacme bizgan hilua. Formula sa da telecompania pirulis da ampuzne blebisina amtec. Es motxone bi pirda piruca ușir de bator meti recomandatii dan meșuides. Tavi supalida da moogi de veli media garemos uzrunel copas. Eurocavșirii din statusis mirebis contextii ratkamaundaris, mnișnelovani rom, gauk etat golaperi, mistuis rom, media garemo, gaum jobestes, am vitare bași ratkamaunda saxene beliaris, Nica Gvaramia, isromis, absolutura tu sapuzotaris, ciheși da es miuti tepsimaze tu ramdinat, hrmaris, is probleme biromelic cu axus media garemo și da roguri da muki de bule bax, heli suplebis, zarumat genleps, medis mimar. Nu nașeți pe spolt curat motivele bule sacme, Nica Gvaramia, unde ai fost ca თავისუფლებული უკანონო თავდასხმებით ძალადობა რაც მედიაზე გამოხორციელდა ყველა პირი მათ შორის ორგანიზატორები უნდა იყვნენ პასუხისგებაში მიცემული და სასწრაფოდ უნდა შეწყდეს უკანონო მოსმენები და ვინც მსგავს ბრძანებას გაცემს და აღასრულებს მის პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს. Ახლა ჟურნალისტები ფიზიკური გადარჩენისთვის იბრძვიან. Ამ წინადადებით ხსნიან მედია სპეციალისტები ვითარების სიმწვავეს. ხელისუფლება რეპორტიორებზე ფიზიკური ანგარიშტორების შემთხვევებს არათუ არიძიებს, არამედ მოძალადეებს ახალისებს კიდეც. მხოლოდ 5 ივლისს მედიის 50-ზე მეტ წარმომადგენელს გაუსწორდნენ ფიზიკურად. დაგეგმილი ძალადობის ორგანიზატორები კი ამ დრომდე დაუშჯელები არიან. Garda finanțorii gădărcenișa, fizicuri gădărcenișii, tu știi ce brzola. Tavari, gamotuva, aris, ism, truli, tamuki de bule, bahali suplebi suhridan, razet, ago, bolot, slebi, bahali suplebam, tavisi, asupra ყოველი ახალი ნაბიჯი სიძულვილის ურისძიება. Ფიზიკურ დევნაზე შემდეგ არ რეაგირება, ანუ არა ნული არის რეაგირება. Მათ შორის არის სასამართლო საკითხები, როცა მიდიხარ და გინდა რომ რაღაც სამართალი იპოვო, მაგრამ სულ ტყუილად მიდიხარ ამ სისტემაში. Fizicul უსაფრთხოებასთან ერთად ჟურნალისტებს ხელისუფლება მისთვის არასასურველ ინფორმაციასაც უმალავს, თანაც უკანონოდ. Ამის დასტურია უწყებებში ჟურნალისტების სახელით შესული ასობით უპასუხო განცხადება საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის შესახებ. Ამის საპირისპიროდ კი სახეზია მაღალჩინოსნების მიერ წამოწყებული სასამართლო დავები ჟურნალისტების წინააღმდეგ. Individualuri ჟურნალისტების წინააღმდეგ სასამართლოს ხელით ცდილობენ ანგარიშწორებას, რომ ეს ჟურნალისტები უბრალოდ გაგვაჩუმონ და ხვალ ვეღარ გამოვიძიოთ, ვეღარ გავაკეთოთ ის რეპორტაჟები. Ამიტომ ახლა მედია საჭირო არა კიდევ ერთხელ შევიკრიბოთ, დავსხდეთ და მოიფიქროთ გეგმა როგორ შეიძლება ეს პროცესში შევაჩეროთ. Media garemos gaumjobeseba Eurocomisiis 12 rekomendatsiidan ert-erti mtavari sakitkhia. Amis miuxedavat kartulma otsneba mauzqeblobis shesakheb kanonshi shetanili iseti tsvrilebebi amokmeda, romelits Evropis sabchos shepasebit Eurodirektivebs ar shesabameba. Auaresebs media garemos, sxudavs gamokhatvis tavisuflebas da saptkhes ukmnis kandidatis statusis minijebas.